ხელისუფლების კიდევ ერთი სუსტი წერტილი სამტრედია, სადაც სპეციალურად კახი კალაძის გასანეიტრალებლად სპორტის მაღალჩინოსნები გადაასახლეს. Პირველი შედეგი დაკავებულია საქართველოს სამგზის ჩემპიონი ბერძნულ რომაულ ჭიდაობაში სერგო კიღურაძე. Მასთან ერთად 80-წლიანი პატიმრობა მის ბიძაშვილსაც მიუსაჯეს. დღეს ცნობილი ხდება, რომ ფაქტის გამო კიღურაძეები გაასამართლეს საერთოდ არ მომხდარა, რასაც ვერ ვიტყვით აყვანის სპეცოპერაციის კადრებზე. ადამიანების სიტყვა და ფიზიკური შეურაცხყოფა, დაზიანებების ხელზე და კბილებს ჩამცროული ოჯახის დიასახლისი, ასე იქცევა სამტრედიის რეფორმირებული პოლიცია. სასამართლოში ქართულ ოცნებას და კახაკალაძეს გაუმარჯოს. ეს არის შეშინებული ხელისუფლება. მათ ძალიან კარგად იციან, რომ დარჩათ სულ რაღაც 40-41 დღე და ასეთ საქციელს ჩადიან და ასე უსწორდებიან ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს. ის საარჩევნო კამპანიებისთვის მათ მიერ გამზადებული ეს თბილი კლიპები, როგორ ეფერებიან ხალს, როგორ ესიყვარულებიან, ეს არის ყველაფერი ბლეფი და სიცრუე. პირდაპირ ეთერში სამტრედიას ვრთავთ, სადაც ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალია იმყოფება. იმედა, რა ახალი ინფორმაცია გაქვს კიღურაძის საქმესთან დაკავშირებით, რა მაისური შემოხევის გამო დააპატიმრეს სპორტსმენი? ნათია, რამდენიმე წუთის წინ ჩვენ სამტრედიაში დაზარალებული დავით ოხალაშვილის ოჯახის წევრებს ვესაუბრეთ. ისინი დაოცებულნი არიან, რაც მოხდა დაკავებთან დაკავშირებით, რაც მოხდა სამტრედიაში გუშინ და ვერ გაიგეს, რატომ დააკავეს სერგო კიღურაძე. ყვებიან, რომ ბავშვობის მეგობრები მათი შვილი და სერგო კიღურაძე კარც თამაშობდნენ, შემდეგ კი ხუმრობით სერგო კიღურაძე მაისურზე ხელი წაავლო, გაქაჩა და გაირღვა ეს მაისური. სწორედ ეს არის დაკავების ოფიციალური მიზეზი. ეს მაისური ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო მაისურია. ყველა საინტერესო ის არის, რომ დავით კუხალაშვილი სერგო კიღურაძის წინააღმდეგ ჩვენება არ მიუწია, რაც გააკეთა უბნის ინსპექტორ გამომძიებელმა ლაშა მშვიდობაძემ, რომელიც თავად არ შესწრებია ამ ფაქტს, თუმცა მან გადმოცემით იცოდა მაისურის ისტორიის შესახებ. ჩვენ შეგვიძლია ფარული ჩანაწერი ვნახოთ, რას ამბობენ დაზარალებულის ოჯახის წევრები ამასთან დაკავშირებით. უნდა მოყოს მასეთი რაღაცა, მაგის შეიძლება დიდი ქალაქში არავინ არავის არ იცნობს და გოუტარონ ერთმანეთს შეშემოგევლოთ, აგი არის სოფელი, აქან არც შეიძლება მასეთი რაღაცა რომ მოხდეს და არც მომხდა მაგისთან არა. ნახე, მეკითხე, შეიძლება კითხულები არიან თვითონ იქ და აი სერგო კიღურაძე გუშინ ბიზის სახლში დააკავეს, რა დროსაც პოლიციელებამ ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს და დაზიანებები მიაყენეს ოჯახის წევრს მაია ახობაძეს. ამას თავად ფილმელები ამბობენ, რომელსაც პილები ჩაუმსხვრიეს და ქვედაყბის ძვლის დაზიანება აქვს. ასევე ტვინის შერყევა მიიღო და მკლავზე ეტყობა დაზიანებები. შეგვიძლია მისი ინტერვიუ მოუსმინოთ და შემდეგ უკვე მოუსმინოთ ადვოკატსაც. ხალბატონო, ცოტა ხარ კი არა უკვე? გეცინოთ, ეს კპირი რო გავახი, რო კიოდი, მოში რო მიყადეთ, რაში ჩაომარტყეთ. რა გინდათ რა ეს დატო არ გაგუკახეთ ქილი. ეგეთ არ განისკდა და აღაზე რა რო გავახი და რო კიოდი, ბოშე ვიღაცა წმაში და მიჩა. რა სულ კონკრეტულად გინდა გარდა? ახლა რა ის იმდენი მათ ვიყავ, ყველა მესწოდა, ვერ ვასწოვე მაგეს. ბიჭები არიან უკანონოდ დაკავებული, ვინაიდან მათ არანაირი ადმინისტრაციული სახელი არ ჩაუდენიათ, მათ არ გაუწევიათ პოლიციაზე არანაირი წინააღმდეგობა და არც წვრიმანი ხოლიგნობა არ ჩაუდენიათ. ჩვენ შესაბამისი მტკიცებულებების წარგენის საშუალება არ მოგვეცა სასამართლოში და სასამართლო მიხელმძღვანელამ მხოლოდ და მხოლოდ პოლიციის მიერ წარგენილი მასალა. რაც შეეხება მეორე დაკავებულ თემურ კიღურაძეს, სწორედ მის სახლში მოხდა სერგო კიღურაძის აყვანა. რის შემდეგაც თემურ კიღურაძე მივიდა პოლიციაში ამბის გასაგებად, თუმცა 10 წუთში თემურ კიღურაძე სერგო კიღურაძესთან ერთად ხელბორტილებით გამოიყვანეს პოლიციის შენობიდან და ისიც დააკავეს. მასაც ბრალად წაუყენეს მაისურის გარღვევა, მხოლოდ პოლიციელის მაისურზე აქ უკვე საუბარი, რაც კვალიფიცირდება წვრილმან ხულიდნობად და პოლიციისათვის წინააღმდეგობის გაწევად. აი ამ დარბაზში ვარჯიშობ მე ზუსტად 15 წელია, სამჯერ გავხდი საქართველოს ჩემპიონი ამ დარბაზიდან, მაგრამ დღეს ყავდა სტუმრად ვარძელაშვილი, რომელიც პირდება უკვე მესამედ. მოდიან და გაგიკეთებთ, თქვენ კარგად ხედავთ რომ რა არის გაკეთებული ამ დარბაზში არაფერი, თურმე გაკეთებული ჩვენი სრულებითა და ჩვენი მოჭიდავებითაა გაკეთებული და რატომაცა მოჭიდავები ეხა დაჭირდათ გვერდში დგომა
ამათ გონიათ რომ რადგან მოჭიდავები არიან და რადგან განათლება ნაკლები აქვს და მათ გვერდში დაუდგებიან და მაგაც ცუცაქციელს ვერ ხედავენ, ნამდვილად არ ფიქრობთ ეგრეთ? ჩვენ ნამდვილად ხედავთ მათ ცუცაქციელს და ნამდვილად არ დაუდგებით ამ პიროვნებებს გვერდით. სწორედ ეს ინტერვიუ იყო მიზეზი, როგორც სამტრედიაში ამბობენ, იმისა, რომ სერგო კიღურაძე დააკავეს, ანუ განსხვავებული აზრის გამო დააკავეს, ამას ამბობენ სამტრედიაში. იმედ და კიდევ ერთი კითხვა, რომელიც დაზრალებულ ქალბატონებს შეეხება, სხეულის დაზიანება, ქვედაყბის მოტეხილობა, ტვინის შერყევა, ჩამტრეული კბილები, რატომ არჩივიან დაზრალებულები? დაზარალებულები აუცილებლად იჩივლებენ და აუცილებლად მიმართავენ შესაბამის ორგანოებს. დღეს მე მათ ვესაუბრე და ეს გადაწყვეტილება უკვე მიღებული აქვთ. მადლობა, ეს იყო პირდაპირი ჩართვა სამტრედიიდან, სადაც ბოლო ცნობები კიღურაძის საქმესთან დაკავშირებით იმედა დარსალია მოგვაწოდა.